yuxarıda olduq əsas. Belçay Rubnishnelovanes tarihi Telin Sofilio Zeymovs რომელიც საერთაშორისო დღეს საქართველოსში ესო ისევე როგორც ეს დღე ისევე როგორც ზოგადად რომელიც უცნაები და რომელიც ხალხის ღირსება უგულებელ ყოფილი იყო მთელი ამწლების განმავლობაში საშინელ მდგომარეობაში არის საქართველოს რომელი ადამიანები ჯერ უმუშევრობაა ძალიან დიდი და ის ხალხიც კი ვისაც სამსახური ქონდა და აქვს ძალიან ცუდ მდგომარეობაში თითქმის მონომდგომარეობაში კანონმდებლობით ეს ყველაფერი გამყარებულია დღეს როგორც არასდროს აუცილებელი და საჭიროა ასე ვთქვათ რომელი ადამიანების ურთიერთ solidarობა გძოთ. ჩვენი სამსახურიდან გათავისუფლება მოხდა, ანუ ჩანაცვლებით რა, დაჩის პოლიცია ჩანაცვლეს და გამოგუშვეს ასექსი კაცი, გამოყარეს ქუჩაში. საქართველოს ბანკის. კომპენსაციაზე ჯერ არ აქვს არანაირი ლაპარაკი, რა ვიცი. ნახოთ, აბა მომავალში რა იქნება. სასამართლოსაც მიმართავთ და რა ვიცი, უკიდურეს ზომებსაც მიმართავთ, თუ გონს არ მოეგო საქართველოს ბანკის შიმშილობა და ესეთი რაღაცა. კონტრაქტი შევასრულეს ჩვენის რაც ხელშეკრულება ყველა დადებული 51000 ლარები დავყარეთ მანქანებზე და არ გვაძლევენ საკუთრებაში მანქანას. 15 კაცი ვართ ამდგომარეობაში, ვინც დავასრულეთ კონტრაქტი და მანქანებს არ გიფორმებენ. სასამართლოში ვაპირებთ სარჩელის შეტანას. წინა ხელისუფლების მიიღებული შრომის კოდექსს ვასაფლავებთ. როგორც 2 ოქტომბერს დასაფლავდა ეს ხელისუფლება, ვასაფლავებთ ამ მის დატოვებულ შრომის კოდექსს, ბენდიკუძის შრომის კოდექსს. და ახალი ერა, ახალი ცხოვრება დაიწყოს დასაქმებულ ადამიანებთან. 2006 წელს დაიბადა და 2013 წელს აღესრულა უდროდ კონდექსი შრომისა ესე. ამ ბევრი ჯამადასვა, ბევრი სისხლი ქცოვა, ბევრი ცრემლი გვადინა. დაგვაშორა ევროპას, საზოგადოებას გაუჩინა განცდა, რომ დემოკრატია და ევროპა ცუდია, იმიტომ რომ მუდმივად გვიკიჟინებდა წინამთავრობა, რომ ეს არის სწორედ ევროპა. ევროპა არის ის, როდესაც თქვენ სამსახურიდან გაგაგდებენ და არავინ არაფერს გეტყვით, არაფერს არ გაგავთხილებენ. ევროპა არის ის, რომ თქვენ ზეგანაკვეთურს არავინ მოგცემთ. ევროპა არის ის, რომ ველური პირველყოფილი შრომის სტანდარტები იქნება საწარმოში. თუ ადამიანი დაშავდება, მასე პასუხისმგებელი არ არის დამსაქმებელი. ეს შრომის კოდექსი არის ის, რომელმაც სამოქალაქო საზოგადოებას, მის განვითარებას მიაღწია დიდი დარტყმა. ეს კოდექსი არის ის, რომელიც უნდა დაიწვას, უნდა დაიფერფლოს, მისი დამარხვა არ შეიძლება, იმიტომ რომ შეიძლება ეს ბაცილა იყოს გადამდები ვინმესთვის. ჩვენ დღევანდელი მსვლელობით, დღევანდელი ქმედებით ყველას დავანახებთ იმას, რომ ეს კოდექსი, ეს ნორმები საზოგადოებისთვის იყო და არის მიუღებელი. მას დავემშვიდობოთ დღევანდელ კოდექსს. 2013 წელი თარსი აღმოჩნდა მართლაც ამ კოდექსისთვის, ბენდუკიძეებისთვის, ლეჟავებისთვის, ჯაფარიძეებისთვის. სამწუხაროდ ვერ უთანაგრძნობ მათ. ასანთი მომდის. ეს გაცია. გვიწოს ამ წესი დავასაფლავებთ, იმიტომ რომ არ იყო ახლა მართლმადიდებლური ეს კოდექსი და გამგვინდა რომ მისი დასაფლავება შეიძლება მე პაციენტები დარჩეს და გადაიდეს ვინმეს. არ მინდა რომ ვინმეს გადაიდეს.
გადაიწყო. აჰა.